რა გავაკეთოთ თუ სახლში Wi-Fi ჭედავს ან შორმანძილზე წყდება კავშირი და ვერ უკავშირდებით. ამისათვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ ნასტროიკებში. გიორგი პეტრიაშვილი. შემდეგ გადავდივართ პადკლუჩენიეში, ანუ კავშირები Wi-Fi Bluetooth აქ. შევდივართ შემდეგ Wi-Fi-ში. შემდეგ Текущая сеть. Заголовок. Настройки кнопка. აქ ჩვენი დაკავშირებულ Wi-Fi-ს ნასტროიკებში. Настройки кнопка. Подключаться автоматически. შემდეგ маршрутизатором. აქ Ещё. შემდეგ იშო, ანუ დამატებით. შევდივართ აქ. Подключаться автоматически. ВКЛ. Параметры. И. Прокси. Нет. Сеть с лимитным подключением. Безлимитное подключение. აი, სეტ с ლიმიტნიმ подключением, ანუ ლიმიტირებული კავშირი. შევდივართ აქ. Отмечено. და ნახეთ безლიმიტნое подключение, ულიმიტო დაკავშირება. არჩეული მაქვს მე, ანუ ვირჩევთ ამას. შემდეგ გამოდივართ უკან Тип MAC адреса, MAC адрес телефона. და ტიპ MAC ადრესა, ანუ MAC ადრეს, MAC მისამართი. Сеть с лимитным подключением. ნახეთ სეტ ლიმიტნე подключение და ამის შემდეგაა ეგრევე. შევდივართ აქ. Отмечено. MAC адрес телефона. და MAC ადრეს ტელეფონა ვირჩევთ ამას. ტელეფონის MAC მისამართი. ანუ მოვნიშნავთ ამას. Настройки. ამის შემდეგ აღარ შეგექმნებათ მსგავსი პრობლემები. მადლობა ყურადღებისთვის, თხოვთ დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.